ხუთგზის ამერიკის ჩემპიონი, სოფლიოს მოქმედი ჩემპიონი ფიშერის ჭადრაკში. სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე სწრაფ ჭადრაკში. მისი მაქსიმალური რეიტინგი კლასიკურ ფორმატში 2816-ია, ხოლო ბლიჩში 2984. ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ამერიკელი დიდოსტატის ჰიკარუ ნაკამურას 10 საუკეთესო სვლა მის საჭადრაკო კარიერაში. ნომერი 10 ჩვენ სიაში ეს არის ჰიკარუ ნაკამურა შავი ფიგურებით გერმანოვიჩ გენადის წინააღმდეგ. სხვადასხვა მსგავსი ტიპის პოზიციაში თქვენ უკვე ნანახი უნდა გქონდეთ კალსენსა და კარიაკის შორის სოფლიო ჩემპიონატის მატჩში. მსგავსი ტიპის თემატიკა იყო, ზუსტად ამაზე მიდევს ვიდეო. თუ ნანახი გაქვთ, დარწმუნებული ვარ, რომ მიხვდებით, რაზეც მაქვს საუბარი. მოკლედ აქ შავი ფიგურებით თამაშობთ და ნაკამურას აქ სხვადასხვა ძალიან მწვავე შეტევა მოწინააღმდეგის მეფეზე. ძალიან ორიგინალური სვლით მოახერხა მან გამარჯვების მოპოვება ლაზერი 103 ტიში. თეთრებს არ უძლიათ ბეას აყვანა, რადგან ამას მოყვება ეტლი აერთი შამათი, ხოლო მეფე ასამე შემთხვევაში ისევ ეტლი აერთი შამათი. თითქოს არაფერი განსაკუთრებული თავიდან, თუმცა ლაზერი ასამს აქვს ძალიან დამანგრეველი ძალა. ნომერი 9 ჩვენ სიაში ეს არის ჰიკარუ ნაკამურა შავი ფიგურებით გელფანდ ბორისის წინააღმდეგ და აი ამ პოზიციაში მან ძალიან ლამაზად შეწირა ლაზიერი. როგორც ხედავთ, თეთრები ემუქრებიან ჩვენს ლაზიერს პირდაპირ. თუ ვითამაშებთ სტანდარტ სვლას, როგორც არის ლაზერი D7, ამას ალბათ მოყვება მხედარი B6, საკმაოდ ცუდი პოზიციით ჩვენთვის. ამიტომ მან პირდაპირ ითამაშა ლაზერი D3 ულამაზესი სვლა. რაშია საქმე? თუ დაუშვათ თეთრები აიყვანენ ჩვენს ლაზერს, ამას მოყვება Q2 შამათი და თუ Q3, ამ შემთხვევაში ლაზერი F3 ქიში, Q2 ლაზერი G2 შამათით. ამიტომ თეთრები აქ იძულებულები არიან რეაგირება მოახდინონ F3 პაიკის სიუსტესთან დაკავშირებით. და პირდაპირ კლავენ მხედარი ეხუც, რომელიც ისევე მუქრება ლაზერს და ასევე იცავს F3 პაიკს. Q1, ლაზერი F1 და ლაზერი C3. როგორც ხედავთ, შავებმა უკვე მოიგეს ფიგურა და ამას მოყვა მეორე ფიგურა C4-ზე, ცერვა, ეტლი ცერვა, ლაზერი E6 და აქ უკვე თეთრები დანებნენ, რადგან არასაკმარისი მატერიალი აქვთ და რა თქმა უნდა მარტივად მოახერხებენ შავები გამარჯვების მოპოვებას. ნომერი 8 ჩვენ სიაში ეს არის ჰიკარუ ნაკამურა პონომარიოვ რუსლანის წინააღმდეგ. სხვათაშორის შავებით ვინც თამაშობს, ეს არის ფიდეს ეგიდით ერთ-ერთი მსოფლიო ჩემპიონი. ეს არის ბლიცის ფორმატი, სადაც ულამაზესი სვლით მოახერხა ნაკამურამ გამარჯვების მოპოვება. აქ ითამაშა ლაზერი E5. წირავთ ლაზერს, იმიტომ რომ თუ შავი აიყვანს, აქ ვითამაშებთ Q5. შამათს რეალურად, ნუ ერთადერთი სვლა ეტლი G6-ია, Q6-ი და მივალთ შამათამდე. ამიტომ ლაზერი E5-ზე შავებს არ შეუძლიათ ამ პაიკის აყვანა, არადა დამანგრეველი ძალა აქვს ამ ლაზერს ვემუქრებით. პაიკ შეიძლება ლაზერი B8-ს მოვიდეთ. შავებმა უპასუხეს მეფე F7-ით, რასაც მოყვა ლაზერი G3, G4, Q4, ლაზერი C5 და Q6. ამის შემდგომ უკვე შავები დანებნენ, რადგან მეფე E6-ის შემთხვევაში აქ შეგვიძლია ავიყაროთ ეტლი G8-ზე და პარტია დასრულდება. ნომერი 7 ჩვენ სიაში ეს არის ჰიკარუ ნაკამურა შავებით ეთამაშება მიხაილ კრასენკოვს, სადაც ულამაზესი სვლით დაიწყო ნაკამურამ თამაში ლაზერი E4. პირდაპირ წირავთ ლაზერს. ლაზერი E4-ის შემდგომ მეფე E4, Q5 ქიში. მეფე F3 რეალურად ერთადერთი გაგრძელება. მეფე F1-ის შემთხვევაში C3 ქიში, პლუს ამას ეტლი F6-ის მაგვარი ქიშები ნამდვილად არ წააგება თეთრებს, ამიტომ ისინი თამაშობენ მეფე F3-ს. ამას მოყვება ეტლი F6 ქიში, მეფე G4 და მხედარი E5. მეფე მოდის G5-ზე, ეტლი G6, მეფე H5 და ძალიან ლამაზი სვლა F6. საქმე იმაშია, რომ უბრალოდ ვიცავთ მხედარს, მაგრამ ჩვენი მთავარი მოტივი F6-ით არის ეტლი H6-ის შამათის ჩასმა. პირდაპირ არ შეგვეძლოთ თამაში, რადგან მეფე მოდიოდა G5 უჯრაზე, ხოლო F6-ი შემდგომ უკვე G5 უჯრაზე არის კონტროლი. ამიტომ თეთრები იძულებულები არიან აიყვანონ E5-ზე მხედარი, რასაც მოყვება ეტლი E5, მეფე H4, Q3 და აქ უკვე თეთრები დანებნენ, რადგან უამრავი საშამათო მახეა და რა თქმა უნდა ეტლი H6-ი არის ყველაზე განსაკუთრებული მათ შორის. ასეთი ლამაზი სვლით ლაზერი E4-ით მოახერხა შავებმა კარგი შეტირვის განხორციელება და მეფის დაშამათება H4 უჯრაზე. ნომერი 6 ჩვენ სიაში ნაკამურა თეთრი ფიგურებით ჯონ ლოიტის წინააღმდეგ.
შეიძლება ერთი შეხედვით მაინც და მაინც რთულად არ ჩანდეს აქ პირველი სვლა რაც უნდა გავაკეთოთ შეჭრებთან დაკავშირებით, თუმცა ეს მოითხოვს ძალიან ზუსტ გათვლას. რაც ნაკამურასთვის საკმაოდ მარტივი იყო, ასე ვთქვათ, პირდაპირ აიყვანა პაიკი H7-ზე. ახლა რა შესაქმე? თუ ამას მოყვებით H7-ი, საკმაოდ მარტივად ეტლი F5-ით ვამთავრებთ თამაშს, ეტლი H5-ის იდეით, სადაც შაობს ნამდვილად არ აქვთ ადეკვატური დაცვის საშუალება. ამიტომ ამას მოყვება ლაზერი H7-ი და ისევ თამაშობთ ეტლი F5-ს. ვემუქრებით მხედართ C5-ზე და ასევე სურვილი გვაქვს ვითამაშოთ ეტლი H5-ით. ერთადერთი სვლა შავებისთვის აქ ექნება ეტლი G8 და ამას მოყვა ძალიან ლამაზი ტექნიკური გაგრძელება ლაზერი F-სა. ვემუქრებით მხედართ C5 უჯრაზე და ასევე გვსურს ეტლი H5-ის თამაშიც. ორივეს დაცვა ერთი შეხედვით შეუძლებელია, ერთადერთი სვლა, რაც ასე თუ ისე ამ საქმეს აკეთებს, ეს არის ეტლი G5, ცდილობს მაქსიმალურად, რომ მეხუთე ჰორიზონტალი გააკონტროლოს და ეტლი G5-ზე ჩვენ თამაშობთ ეტლი G5-ს. F-ჟე, ლაზერი F8 ქიში, ამას მოყვება ლაზერი G8, ლაზერი C5. პარტია გაგრძელდა კიდევ რამდენიმე სვლის განმავლობაში, თუმცა რამდენიმე სვლაში შავები დანებდნენ, რადგან მატერიალურად საკმაოდ ძიმეთა აქვთ საქმე. ნომერი 5 ჩვენ სიაში, ეს არის ჰიკარუ შავი ფიგურებით ეთამაშება ლევონ არონიანს, სადაც ეთრებმა ბოლოს ლაზე ითამაშეს Q7. აქ როგორც ხედავთ, შავებს უკვე უწევს ლაზერის შეწირვა, ცოტა ნადრევად მინდოდა ამ პოზიციის ჩვენება თქვენთვის, თუმცა საკმაოდ რთული ცვლები გაკეთდა, ამიტომ აქედან გაჩვენებთ. ჩვენ უკვე ნახეთ მრავალი პოზიციების სხვა ვიდეოებს თუ უკვე გადახედეთ, სადაც ლაზერის შეწირვა ძალიან სტანდარტული სიტუაცია და ერთ-ერთი არის ამ პოზიციაში, შავები თამაშობენ ლაზერი H7-ს. მხედარი H7 და მეფე H7. საქმე იმაშია, რომ შავებს ყავთ კუ, მხედარი, პაიკი და ეტლი, რაც საკმაოდ დიდი უპირატესობა ალას შეწირულ ლაზერში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მეფე მაინც და მაინც კარგად არ გამოიყურება H7 უჯრას და შეიძლება შეტევის ობიექტი იყოს, მაინც შავები ძალიან კარგად გრძნობენ თავს, მეფე D7, ლაზერი A6, DC, ლაზერი B5 და მეფე C8. შავების მეფე უკვე ძალიან კარგად გრძნობს თავს ცერვა უჯრაზე და შემდეგი დეტალები უკვე საკმაოდ მარტივია. კუ B6. ლაზერი 2 ეტლი A4, გვსურს ამ ეტლის ჩართვა თამაში, ეტლი H4, რომ შემოვიყვანოთ თამაში, ხოლო ლაზერი G4-ზე კი უკვე მხედარი G4 ქიში, მეფე H1-ზე მხედარი S3, ხოლო ლაზერი C6-ზე კი ეტლი H3. რის შემდეგაც თეთრები დანებდნენ. ნომერი 4 ჩვენ სიაში, ეს არის ჰიკარუ ნაკამურა, მარიან ვაქსმანის წინააღმდეგ. ეს პარტია სხვათაშორის არც თუ ისე ცნობილია, რადგან ეს არის ძალიან ადრეულ წლებში ჰიკარუს საჭადრაკო კარიერაში, სადაც ახალი მინიჭებული ჰქონდა ფიდეს რეიტინგი. მან აქ ითამაშა ძალიან ლამაზი სვლა, როგორც ხედავთ, მეფეთა შეტევა მიმდინარეობს და აქ პირდაპირ ითამაშა ლაზერი H5. ლაზერი H5-ის შემდგომ შავებმა არ აიყვანეს ეს ლაზერი, რადგან G8-ის შემთხვევაში აქ გავაგრძელებთ E5 ქიშით. მეფე წასვლელი არსად არ აქვს, ამიტომ F5 ერთადერთი სვლა არის, რასაც მოყვება მხედარი F5, ვემუქრებით ლაზერს და Q5-ის შემთხვევაში Q5 უბრალოდ შამათით. ამიტომ ლაზერი H5-ს მოყვა მეფე G8, რაც გაგრძელდა ლაზერი G6-ით, მეფე F8, D5, C5-ზე ლაზერი G7 ქიში, მეფე R8-ზე Q5 და Q7-ზე მხედარი F5. ამ პოზიციაში უკვე შავები დარემდნენ, რადგან ძალიან ბევრი მწვავე შეტევა მიმდინარეობს ლაზერზე, მეფეზე, სხვადასხვა მსუბუქ ფიგურებზე და ასე შემდეგ. და უკვე გადავედით საკმაოდ რთულ შეწირვებზე. მესამე ადგილზე გავიდა ნაკამურა თეთრი ფიგურებით ეთამაშება ლოეკ ვანველის, სადაც როგორც ხედავთ, თეთრებს აქვთ საკმაოდ მწვავე შეტევა მოწინააღმდეგის მეფეზე, არის დარჩენილი ცენტრში, თუმცა შავები არ იყვნენ ნამდვილად უარს მოკლეროქის გაკეთებაზე. მიუხედავად იმისა, რომ თეთრებს ჰქონდათ ალტერნატივა მხედარი ბერვასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ მოეგოთ ხარისხი, პირიქით ნაკამურას წირავს ხარისხს და კლავს პაიკს E5-ზე, რაც რეალურად ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. ამას მოყვა Q5, ეტლი E1, რა თქმა უნდა Qg4 და ლაზერი F4. მოკლე როკი ეტლი E5. თეთრებს ხარისხი ყავს ნაკლები, თუმცა როგორც ხედავთ, მხედარი ძალიან კარგად გამოიყურება C6 უჯრაზე, ასევე მოწინააღმდეგის მეფესეც საკმაოდ წვავე შეტევა შეიძლება განხორციელდეს. უფრო კონკრეტულად, გვინდა მხედარი E7-ის თამაში, შემდგომში ლაზერი G4, H-ში ეტლი H5-ის მაგვარი იდეებით, რომელიც უკვე არაერთხელ გვაქვს ნანახი ამ ვიდეოებში. ასევე მხედარი E7-თან დაკავშირებით მეფე H8-ზე თეთრებს სურს ეტლი H5-ის აყვანა, რასაც მოყვება ლაზერის მოგება C7-ს. მოკლედ G6 გათამაშდა, ლაზერი F6, იდეით მხედარი E7
შავებს უკვე რეალურად კარგი დაცვის მექანიზმები აღარ გააჩნიათ, ამიტომ ითამაშეს ეტლი R1, რასაც მოყვა მხედარი E7 ქიში, ეტლი E7. ლაზერი H2 და კიდევ ერთი ლამაზი შეწირვა Q6. F-ში შემთხვევაში უბრალოდ ჩავსოთ შამაც ლაზერი G7. ლაზერი H1 ქიში, მეფე B2, ლაზერი D5, Q7 ქიში, ლაზერი F7. ეტლი F7 შემთხვევაში აქ ვითამაშებთ ეტლი R8 ქიში და მეფე H7-ზე იქნება შამათი ერთ სვლაში ეტლი H7. ამიტომ ლაზერი F7, ეტლი F7, ლაზერი A6. პარტია რეალურად გაგზელდა კიდევ რამდენიმე სვლის განმავლობაში, თუმცა ალბათ მიხვდებით მარტივად, რომ ნაკამურას საერთოდ არ გაჭირვებია ამ პოზიციის მიყვანა გამარჯვებამდე. ნომერი 2 ჩვენ სიაში არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი. ნაკამურა შავი ფიგურებით ეთამაშება ალექსანდერ ბელიავსკის, სადაც, როგორც ხედავთ, თეთრების მთავარი იდეა მხედარი C7, მაგრამ ნაკამურამ ყურადღება ამ ყველაფერს არ მიაქცია, პირდაპირ გადავიდა შეტევაზე და ითამაშა G3. რა თქმა უნდა, ამას მოყვა მხედარი C7, ალბათ ლოგიკურად ვიფიქრებთ G8-თან დაკავშირებით, ან შეიძლება ლაზერი C7 და მოგვიანებით სურს შავებს, რომ მეფის ფლანგზე შეტევა განახორციელონ. თუმცა მხედარი C7-ზე ნაკამურას სხვა იდეები გააჩნდა და პირდაპირ აიყვანა მხედარი E4. რაში ახლა საქმე? მხედარი E4 შემდგომ მისი მთავარი იდეა ლაზერი H4 ითამაშოს. პირობითად FS შემთხვევაში აქ იქნება ლაზერი H4, მუქარა გვაქვს H4 პაიკზე. და H3 შემთხვევაშიც კი Q3, G3-ზე ლაზერი H3 და ლაზერი H2-ისგან თავის დაცვის საშუალება უკვე აღარ არსებობს თეთრებისთვის. აქედან გამომდინარე, თეთრები ვერ მიდიან ამ ვარიანტზე და მხედარი E4-ზე მათ ითამაშეს მხედარი E6. ამას მოყვა Q6, რაც აუცილებელი სვლაა, რადგან ლაზერი H4-ის შემთხვევაში H3 იქნება და ჩვენ რეალურად ეს Q გვჭირდება იმისთვის, რომ ავიყვანოთ H3 პაიკი. ამიტომ შავებმა აიყვანეს Q6 D, რასაც მოყვა უკვე G3. რადგან ლაზერი H4-ის შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიცით, რომ H3-ის შემდგომ ესეთ მწვავე შეტევას უკვე ვეღარ განვახორციელებთ. ამიტომ G3-ში ქიში პირდაპირ რასაც მოყვა მეფე H2. ეს არის რეალურად ერთადერთი გაგრძელება, რადგან მეფე H1-ს მოყვებოდა საკმაოდ არასასიამოვნო მხედარი G3 ქიში, რომელიც მაინც და მაინც კარგ პოზიციებამდე არ მიდის, თუმცა სხვათაშორის გადადის მთავარ ვარიანტში, რომელიც გათამაშდა პარტიაში. თეთრებმა აიყვანეს მეფე H2, ლაზერი H4 ქიში, ხოლო მეფე G1-ზე მხედარი G3. რეალურად შამაც არ ვემოქრებით ლაზერი H1-ით, რადგან მეფე E4 ყოველთვის არსებობს. ამიტომ თეთრებმა ითამაშეს Q5 და აქ უძლიერესი სვლა შავების მხრიდან კიდევ ერთი ფიგურა უნდა შემოვიყვანოთ თამაში E4. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ვითამაშოთ E3 რაღაც მომენტში, გადავკეტოთ F4 უჯრა და ლაზერი H1 რეალურად ძალიან მწვავე მუქარა უნდა იყოს თეთრების ბანაკში. E4-ის შემდგომ თეთრებმა უპასუხეს ეტლი A4. საქმე იმაშია, რომ E3-ის შემთხვევაში მათ სურს მხედარი E3-ის აყვანა, F-ის თამაში არ შეგვიძლია, რადგან პაიკი დაბმულია ლაზერზე. ამიტომ ეტლი A4-ის შემდგომ შავებმა ითამაშეს კიდევ ერთი უძლიერესი სვლა ეტლი C8. ვემუქრებით პირდაპირ Q-ს H7-ზე და Q-H7-ის შემდგომ B5 უძლიერესი სვლა. საქმე იმაშია, რომ არის ჩანგალი, თეთრებს ნამდვილად არ აწყობთ ამის აყვანა, რადგან ამას მოყვება უკვე ავტომატურად ეტლი C4. დაუშვათ ეტლი C4-ის შემთხვევაში უკვე E3. საქმე იმაშია, რომ B5 აბეთი ჩვენ უკვე გადავკეტეთ ეს Q, აღარ შეუძლია E3-ზე პაიკის აყვანა და ლაზერი H1-ის შამათი უკვე გარდაუვალია ამ პოზიციაში. ამიტომ თეთრებმა ითამაშეს ეტლი B4, რასაც მოყვა BC, Q-C4, ლაზერი H1 ქიში, მეფე E4-ზე კი უკვე E3. Q-E3, F-ე, მეფე E3, მხედარი F1 ქიში და Q-F1-ზე ლაზერი G1. ამ პოზიციაში თეთრები უკვე დანებდნენ, რადგან კარგი წასვლილი უჯრები ამ F-ს არ გააჩნია. და შავებს უბრალოდ მოგებული აქვთ პოზიცია. ნომერი 1 ჩვენ სიაში, ეს არის ჰიკარუ ნაკამურა ფიროუზა ალირეზას წინააღმდეგ. ულამაზესი სვლით გააგრძელა ნაკამურამ თამაში, სხვათაშორის ამ კონკრეტულ პარტიას უყურებდი ლაივში, როდესაც ის სტრიმს აკეთებდა Twitch-ზე. გათვლის მომენტში უბრალოდ ვერ მალავდა ემოციებს, თუ რამდენად ლამაზი იყო ეს სვლა. მოკლედ აქ ნაკამურა მითამაშა ლაზერი F4. ახლა ნახეთ რაშია საქმე. საკმაოდ ლამაზად გამოიყურება, უბრალოდ სურს პაიკის აყვანა G2-ზე. რაიმე განსაკუთრებული მოქარა ამ სვლას არ გააჩნია. თუმცა საკმე იმაშია, რომ დაუშვათ ლაზერი F4-ის შემთხვევაში G5 აშკარად ჩავები მარტივად იგებენ პარტიას, მხედარი H5, მხედარი G3-ის იდეაა, ეტლი G2-ზე მოდის და პარტია მარტივად დასრულდება. და თეთრებმა თუ აიყვანეს ეტლი F4-ით, რაც რეალურად პარტიაში გათამაშდა, ამას მოყვება G5. ჩვენ გსურს, რომ ეტლი H1-ი ვითამაშო და უბრალოდ პაიკი გაუთოსხოთ ლაზერში. ეს აუცილებლად მოითხოვს ლაზერი F1-ის თამაშს და თითქოს აქ ვეღარ გავაძლიერებთ პოზიციას, რადგან
ეტლი ჰაშერტის შემთხვევაში თეთრებს შეუძლიათ ლაზერი ჰაშერტის აყვანა. თუმცა ესე მარტივადაც არ არის საქმე, შავები განაგზობენ მხედარი ჰ5 ულამაზესი სვლით. იდეა მხედარი ჟესამი დავემუქროთ ლაზიერს, პაიკი დაცულია F4-ზე და უბრალოდ მოვიგოთ პარტია. ამას მოყვა D4, რომ გადაკეტოს დიაგონალი Q4, მხედარი G5, მხედარი G3, ლაზიერი D3 ქიში, ლაზიერი D3 და ვთამაშობთ ეტლი ჰ1 ქიშს. მეფე D2, F1 ლაზიერი და თეთრები უკვე დანებდნენ. რადგან რეალურად, მატერიალურად ძალიან მძიმე სიტუაცია აქვთ და ასეთი ულამაზესი კომბინაციით ნაკამურა მოახერხა გამარჯვების მოპოვება. და გადავიდეთ ბონუს კითხვაზე. ჰიკარუ ნაკამურა თეთრი ფიგურებით ეთამაშება მაქსიმაში ლაგრავეს. როგორ უნდა გავაგრძელოთ თამაში თეთრი ფიგურებით? აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში.